Ძლიერმა წვიმამ და ქარმა ახალციხეში ბაღინაშვილის ქუჩაზე ხე ძირიდან მოგლიჯა და ელექტროსადენის ბოძს დაეცა. Შემთხვევის დროს დაზიანდა ბუნებრივი აირის მილები. Აღნიშნულის გამო დღე-ღამის განმავლობაში ქუჩის მაცხოვრებლებს ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი არ მიეწოდებოდა. Ძლიერი ქარისაგან წაქცეულმა ხემ და ბეტონის ბოძმა სე და სარქისიანის ღობეც დააზიანა. Გუშინ ქარი რომ იყო ძალიან ისა ცუდი ქარი იყო და დააქცა ხე სახლზე. Ай столбазе да газის трубазе. Мец ბავშვებთან ერთად სახში ვიყავი მარტო. Ძალიან შემეშინდა რომ газის სუნი მოდია და დავრეკე 112-ზე და მოვიდნენ რაღაცა გააკეთეს, ჩაჭრეს газი და შუქი არ არის და წავიდნენ. აჰა ნახეთ რა დღეშია სულ. Сетква იყო, წვიმა იყო, რა ქარი იყო, დიდი ქარი და ამდილით ნახეთ რომ столბებია გადაყრილი, შნურებია ჩამოყრილი. Денишнурები წოხელი კი მოვიდნენ ელექტრიკები იყვნენ რო წვიმები რო იყო და ეს ამბავი რო მოხდა ნუ აქ საერთოდ ამ უბანში არ არის საერთოდ ნუ აი ხო გადაკეტილია ხლა კრანია გაფუჭებული კრანი რო იყოს ნორმალური კრანი დაიკეტება და გაუშვებენ გასა იქნება ღამე რო იყო უამინდობა ღამის 11 საათის მერე აი ესეთი რამე კაბელი გდია ეს იქ საშიშრო კიდე კაი დენი გამორთეს და წაქცევაზე არის ერთი სტოლბა არც მოდია შეიძლება სახს დაეცეს დაურე კაი მეზობელმა გუშინ იყო საავარიო სამსახური იმუშავეს ღამე დღეს აღარ ყოფილან ბაღინაშვილის ქუჩაზე ბუნებრივი აირის მაგისტრალის დაზიანების გამო 100-მდე აბონენტს გაზი არ მიეწოდებოდა. Როგორც გაზ კომპანია ინტერგაზში განმარტავენ პრობლემის მოგვარება იმ ფაქტმა შეაფერხა, რომ მილებს ბეტონის ბოძი დაეცა. აღდგენითი სამუშაოები კი ჯერ ენერგოპრო ჯორჯიას უნდა შეესრულებინა. ბუნებრივი აირის ქსელის დაზიანებისას მიმდებარე ტერიტორიაზე გაზმაც გაჟონა, თუმცა მისი გადაკეტვა დროულად მოხდა. გუშინ დაახლოებით 22 საათზე ბაღინაშვილის ქუჩაზე ძლიერი ქარის შედეგად ელექტროენერგიის ბოძი დააზიანა ქარმა რაც გადაბრუნების დროს ბუნებრივი არის მაგისტრალი დაგვიზიანა ეხლა ამ ეტაპზე მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები საღამომდე აღდგება მოსახლეობას მიეწოდება ბუნებრივი არის ბოძის აქცევის გამო ბაღინაშვილის ქუჩაზე ელექტროსადენები მთლიანად დაზიანდა, რის გამოც ათობით აბონენტი დენის გარეშე დარჩა. Ძლიერმა ქარმა ელექტროენერგიის პრობლემა ახალციხეში კიდევ 5 ქუჩას შეუქმნა. ენერგოპრო ჯორჯიას თანამშრომლები სარემონტო სამუშაოებს ამ დრომდე ასრულებენ, რის გამოც ქალაქში ერთი ფიდერი გამოირთო. Როგორც ენერგო კომპანიის სამხრეთ საქართველოს ფილიალის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტი განმარტავს, სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ მოსახლეობას ელექტროენერგიის მიწოდება აღუდგება. Кедается Саранмас Хазевс да Сахадемия Моцехи Финалитоми и Багинашвилис Кучазе, як არის 15 абоненти амитазе директори гараше, тумца, ратуца тасрулдеба ам хам пидезе агдкина, гадмонацве Багинашвилис Кучазе да дгэцэ муахсебе ром эс сахвени шейцвалос да мосхлебас мецэдэс кэцэнэ. Стихия Самцхе-Ჯავახეთში 3 ივნის საღამოს საათებში მოხდა აღნიშნულის გამო რეგიონში 3000-მდე აბონენტი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. Ახალციხეში პრობლემა შეექმნა საკანალიზაციო სისტემასაც. Адигенის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში კი გზები დაზიანდა.